არჩევნებზე წასვლას თუ აპირებთ? აუცილებლად ოცნებას ვაძლევ ხმას. არა. ვერ ახერხებთ. ბოიკოტი. ეს საიდუმლოა. არჩევნებზე თუ აპირებთ მისვლას? არა. რატომ? რა ვერ მაინტერესებს. კი, მე ვაპირებ. არა, ვინ ავირჩიო? აპირებთ თუ არა 4 ოქტომბერს არჩევნებზე მისვლას? კი. არა. რატომ რომ? არ მიმაჩნია ზოგადად ლეგიტიმური არჩევნები და არა გვყავს ზოგადად ჩამოსული ხალხი ევროპიდან, რომელიც ასე რომ ვთქვათ, გააკონტროლებენ ამას. ცესკო გამოიტყვის რამდენიც უნდა. არა, რა თქმა უნდა. რატომ რომ გითხრათ? რუსეთის სპეცოპერაციას რო. მაინტერესებს არჩევნებში მონაწილეობას თუ კი, აპირებთ? აუცილებლად. კი. კი, რა თქმა უნდა. კი. არა. რატომ? იმიტომ რომ არჩევნები არ არის ოთხში. და რას აპირებთ ამის ნაცვლად? დილას გამოძინებას ვაპირებ და მერე აქციაზე გამოვალ. კი, კი. რა თქმა უნდა. არა. არა. დიახ, აუცილებლად. კი, კი. კი, აუცილებლად. კი. არჩევნებზე არა. არა, სამართლიანად ტარდება არჩევნები ქვეყანაში.